მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტარო სარხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტარო საჯარო გაშლა, ასეთ თემაზე. მიგატოვათ? გენატრებათ და ამ განცდებით იტანჯებით? რას გირჩევთ ტარო? ვნახოთ აბა, როგორ ხედავს ამ ურთიერთობას. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. ვისაც ენიშნება აი ეს თავის თავზე აი ეს სათაური, რა სათაურითაც დავდებ ამ ვიდეოს. ესე იგი, მიგატოვათ, გენატრებათ და ამ განცდებით იტანჯებით, რას გირჩევთ ტარო. ნახოთ, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. ვიდეოს ბოლოს სასარგებლო რჩევასაც მოგცემთ. ეს იქნება ერთგვარი გასაღები, როგორ მოიქცეთ ამ სიტუაციაში. შეიძლება ეს დასკაც დამჭირდეს. შემდეგ დავიწყოთ ახლა. ესე იგი, ვსაუბრობ ასეთ თემაზე. მიგატოვათ? გენატრებათ და ამ განცდებში იტანჯებით. რას გირჩევთ ტარო? როგორ ხედავს ამ სიტუაციას, ამ ურთიერთობას? ტარო გაიშლება ჩემს მიერ შედგენილი სქემის მიხედვით. ხუთ პოზიციად, ესე იგი, ხუთი შეკითხვა იქნება დასმული. პირველი შეკითხვა არის ასეთი: როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას ტარო? პირველი. ეს. მეორე. მისი გრძნობები ადრე და ეხლა. მისი გრძნობები ადრე და ეხლა. ადრე და ეხლა. მესამე შეკითხვა. თქვენი გრძნობები. რას გრძნობთ მის მიმართ? აი ეხლა რას გრძნობთ? მეოთხე, მისი ნაბიჯები. და მეხუთე, ტაროს რჩევა. რას გირჩევთ ტარო? აბა ვნახოთ პირველი. როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას? თქვენს ურთიერთობას. ამ ეტაპზე თქვენს ურთიერთობას ხედავს აი ასეთნაირად. სიცარიელეში. სიცარიელე. თქვენ ოცნებობთ, ოცნებაში იმყოფებით. და ეს არის ფუჭი, ფუჭი ოცნება, რომ გინდათ შეხვედრა, გინდათ ისევ ურთიერთობის აღდგენა. კარგით, რა ხდება შემდეგ ნახოთ. მეორე. მისი გრძნობები ადრე და ეხლა. ნახოთ ჯერ ადრე, აბა, როგორი გრძნობები ქონდა მას თქვენს მიმართ. მას თქვენს მიმართ. აი ნახეთ. იყო აი ასეთი გრძნობები თქვენს მიმართ: რომანტიული, კაი გაგება, კაი ყველაფერი, ფინანსური, სხვადასხვა ფინანსური ინტერესი არ არის გამორიცხული, რომ იყო მისი მხრიდან ფინანსური ინტერესი. ყოველ შემთხვევაში აი ჩანს სიტუაცია მშვიდობიანი. მშვიდობიანი, ჰარმონიული. ეხლა ის რას ფიქრობდა გულში? ეს თქვენ არ იცით, ხო? არ იცით და აქ გამოჩნდა რაღაც ფინანსური ინტერესი, რაღაც მატერიალური ინტერესი. შემდეგ, რას ფიქრობს, ესე იგი, მაშინ რას ფიქრობდა და ეხლა რას ფიქრობს? ნახოთ. ეხლა რას ფიქრობს? ეხლა მშვიდობიანად გრძნობს თავს, ეხლა კარგად გრძნობს თავს, კმაყოფილად გრძნობს თავს და ფიქრობს, რომ აი რაღაცა კონფლიქტის ზონიდან გავიდა და სამშვიდობოს არის. დამშვიდებულია ყოველ შემთხვევაში, ესე ჩანს. შემდეგ, მესამე. თქვენი გრძნობები, რაც გრძნობთ მის მიმართ, თქვენი გრძნობები, რაც გრძნობთ მის მიმართ.
ჩემო კარგო, თქვენ დღეს ხართ ძალიან დათრგუნული, რომ არ გაინტერესებთ არავინ და არაფერი მის გარდა და ამ საკითხის მეტი არაფერი თქვენ არ გაინტერესებთ. ეს ძალიან ცუდი მდგომარეობაა, სხვადასხვაგვარად იცით რატომ? თქვენზე დესტრუქციული ძალები ძალიან ცუდად მოქმედებენ. თქვენ ხართ ამ დესტრუქციული ძალების მახეში გაბმული. გესმით? რის გამო? უნების ყოფობის გამო, უცოდინრობის გამო, იმიტომ რომ თქვენ არ იცით, რომ არსებობენ ასეთი ენერგიები, რომელსაც ჩვენ ვუწოდებთ მაგალითად დემონებს, ეშმაკებს, ასე შემდეგ. Ну, разве сулеле არ დემონი და არ ეშმაკი, არ არსებობს კუდიანი და რაღაც ბეწვებიანი კი არ არის, ეს არის უბრალოდ ენერგიები, ნეგატიური და პოზიტიური ენერგიები, ხო? თქვენ ხართ ამ ნეგატიური ენერგიების ზეგავლენის ქვეშ. თქვენი ნების ყოფა არ არის ისეთი ძლიერი, რომ გაუმკლავდეთ ამ ენერგიებს და მთლიანად ხართ ამ გარემოცვაში, ამ ენერგიების გარემოცვაში. კარგით, ამას შევეხებით კიდევ. იმიტომ რომ თქვენი სული სამკურნალოა. თქვენ სიყვარული სხვანაირად გესმით. სიყვარული თქვენ შემთხვევაში არის როგორც ავადმყოფობა. თქვენი სული დღეს განიცდის ავადმყოფობას. გესმით? სიყვარულით ხართ შეპყრობილი. აი მოდით ასე ვთქვათ. პირდაპირ დავარქვათ ყველაფერს თავისი სახელი. გზნობა, რომელიც იწვევს ადამიანის დესტრუქციას, ადამიანის მოშლას, ეს არის უკვე ავადმყოფური გზნობა. მოდით აი ასე შევთანხმდეთ რა. ეს არის ავადმყოფური გზნობა. თქვენ იმყოფებით ავადმყოფურ მდგომარეობაში. თქვენ გჭირდებათ მკურნალი. მეოთხე, მისი ნაბიჯები. მისი ნაბიჯები, სხვადასხვაგვარად ამოვიდა ბედის ბორბალი და ვნახოთ აბა ეს ბედის ბორბალი რასთან დაკავშირებით ამოდის, მის ნაბიჯებთან დაკავშირებით რატო ამოვიდა ეს ბედის ბორბალი. ჩანს მამაკაცის ნაბიჯები, მამაკაცისგან. აი ახლა დამჭირდება მე ეს დასტა. რას მეტყვის მე ეს დასტა? ამასთან დაკავშირებით რამდენად რეალურია, რომ აი ამ პიროვნებამ ნაბიჯები გადმოდგას თქვენკენ. ეს დასტა არის ყველანაირად არეულდარეული, წახმა უკუღმა მაქვს და ისინი არკანები, ზოგი ვერტიკალურ, ზოგი შეტრიალებული, იმიტომ რომ შეტრიალებულ არკანებსაც თავისი ინფორმაცია აქვს. თქვენს თვალწინ ხდება არკანების ამოღება. თქვენს თვალწინ ერთხელ კიდევ შევატრიალებ რაღაცა მთხოვს გული. აი ესე. და აი ამასთან დაკავშირებით, აი ამ ორ არკანთან დაკავშირებით, ნახეთ, უნდა გაჩვენოთ ფორტუნა ჩანს მის ნაბიჯებთან დაკავშირებით. რომ თითქოს ეს ადამიანი ნაბიჯებს დგამს თქვენს მიმართ, თქვენკენ. ნახოთ, რამდენად რეალურია ეს მისი ნაბიჯები თქვენკენ, თქვენს ცხოვრებაში. აბა ვნახოთ. აბა ვნახოთ. ურთიერთობა, რომელიც საჭიროებს განახლებას, რეანიმაციას, რეაბილიტაციას და არის პერსპექტივა, რომ ამ ადამიანმა გადმოდგას ნაბიჯი. ეხლა რას ნიშნავს რეაბილიტაცია, რეანიმაცია და განახლება, ხო? Ну, განახლება იცით, რასაც ნიშნავს. Да რეაბილიტაცია და რეანიმაცია ნიშნავს რაღაცა მოძველებულის, რაღაც სიცოცხლის სხივის შთანერგვას თუ შთაბერვას, აი რაღაც აი ესეთი ადამიანს, რომელსაც აქვს რაღაცა მობეზრების მომენტები ამ ურთიერთობაში, ხო? ამიტომ რაღაცა უნდა გაკეთდეს აქ, რაღაცით უნდა დაინტერესოთ, სიყვარულით, გზნობით, სითბოთი, თუნდაც ფინანსურად, თქვენ ხომ ის ძალიან გიყვართ და მისი დაბრუნება გინდათ, ხო? ვნახოთ აბა. ვნახოთ თქვენ ერთად როგორ ხედავთ აი შეხვედრის მერე, შეხვედრა მისი ნაბიჯები და შეხვედრა. მისი ნაბიჯები და შეხვედრა. მისი ნაბიჯები და შეხვედრა. ეხლა ნახეთ, თქ
თქვენ ამ უცოდნას ვერ ხაჩავთ. არ ძალგიცთ, არ შეგიძლიათ. ნება, ნებისყოფა არა გაქვთ თქვენ, რომ თავს ძალა დაატანოთ და რაღაცა ღონე იხმაროთ. თუნდაც მეტი სიყვარული რომ გამოიჩინოთ და თუნდაც ქალურ დიპლომატიურად რომ ითამაშოთ, იმისი ხალისიც არ გაქვთ. ამიტომ თქვენ ხართ ახლა დაბნეული, რაც ჩანს უკვე ამ არგანზე და ვნახოთ აბა ტაროს რჩევების შემდეგ როგორ შეიცვლება ეს ურთიერთობა. თუმცა უკვე მივედით კიდევაც ტაროს რჩევასთან, აგერვართ მეხუთე ტაროს რჩევა. აი ნახეთ. ტაროს რჩევა. ამოხვედით თქვენ. ამოხვედით თქვენ. ახლა ვნახოთ რას გირჩევთ ტარო. როგორ უნდა მოახდინოთ ამ პიროვნების მოპრუნება, ამ პიროვნების დაინტერესება, ამ პიროვნების დაბრუნება თქვენ ცხოვრებაში. პიროვნება აშკარად გასულია. ამ პიროვნების დაბრუნება. ემოციურ გარღვევა ჩანს, ამ ურთიერთობაში თქვენი დათრგუნულობა ჩანს. და პიროვნება მამაკაცი, რომელიც ასე კი არა, აი ასეა, გაორმაგებულად განრისხებული, გაორმაგებულად გაანჩხლებული და გაორმაგებულად გაბოროტებული მამაკაცის ინფორმაცია აქ, რომელსაც რომ დაელაპარაკოთ ეხლა მაგალითად, ხო, დაგბლოკავთ, მიგბლოკავთ, მოგბლოკავთ, გამოგირთავთ ტელეფონს, დაგიბლოკავთ Facebook-ს და ასე შემდეგ, გესმით, ეხლა. ეხლა ამ ეტაპზე ესე ჩანს ეს პიროვნება. გაბრაზებული, განრისხებული, გაავებული და ასე შემდეგ. ამისათვის თქვენ უნდა მოიქცეთ ასე. გთავაზობთ ვარიანტს სათქვენოდ, რომელიც ორი მიმართულებით იმუშავებს. თუ ერთი გაამართლებს, გაამართლოს, თუ მეორე გაამართლებს, მაინც კარგია, მაინც კარგ შედეგს გამოიღებს. ანუ პრინციპი იქნება ხო კარგი, არ იქნება კიდევ უკეთესი. ეხლა მომისმინეთ. თქვენ ხო ფიქრობთ ეხლა ამ ადამიანზე სულ, ხო? ხო გეფიქრებათ, ხო? და ესე იგი ჩაციკლული ხართ, როგორ დაიბრუნოთ ეს პიროვნება. დღე და ღამე მოკლედ მაღაზე ფიქრობთ, მუშაობთ, ფიქრობთ, აუთოვებთ, ფიქრობთ, რეცხავთ, ფიქრობთ, ჭურჭელს რეცხავთ, ფიქრობთ, კოსმეტიკას ისმევთ, ფიქრობთ, თუ გაქვთ იმ კოსმეტიკის წასმის ხალისი კიდევ. ყოველთვის გეფიქრებათ ამ პიროვნებაზე. როგორ დაიბრუნოთ, რანაირად დაიბრუნოთ და ამავე დროს იბადება როგორი გზნობები თქვენში? შურის ძიება. შურის ძიება, ეს ძალიან ხშირია სხვადასხვა ქალბატონებში და მამაკაცებშიც. როცა შეყვარებული ტოვებს მათ და შეყვარებული გადის მათი ცხოვრებიდან, რაღატომღაც, აი შურის ძიების და ბოღმის გრძნობა გაძლიერდება ხოლმე, აი ამ ხალხში, ამ ადამიანებში, ამ კატეგორიის ადამიანებში, შეყვარებული ადამიანების კატეგორიაში. ძალიან მიგვირს იცით. თქვენ ხომ შეყვარებული ხართ, ხო? ხო გიყვარდათ ეს ქალი თუ ეს მამაკაცი? ხო, ჰქონდათ ბედნიერი წუთები მასთან, ხო? დაგორი რომანტიული ურთიერთობა ჰქონდათ. ეს ხო დაუვიწყარია, ხო? ყოველთვის გეხსონებათ მთელი ცხოვრების მანძილზე. ერთმანეთს ჩუქნიდით ამ ბედნიერ წუთებს, ბედნიერ ლამაზ წუთებს, რომელიც არც ისე ბედნიერი, არც ისე ბევრი გვაქვს თქვენ წარმოიდგინეთ ცხოვრებაში, ასეთი ბედნიერი წუთები. ძირითადად ჩვენი ცხოვრება არის ერთფეროვნება, რუტინული სამუშაო და რუტინული დღეები, ერთფეროვანი რაღაც ნაცრისფერი დღეები. ჩვენ თვითონ თუ არ გავამრავალფეროვნებთ ჩვენი დღეები და ჩვენი ცხოვრება, ისე არაფერი არ ხდება. თქვენ შეძელით ეს, თქვენ შეხვდით ერთმანეთს და აჩუქეთ ერთმანეთს სიყვარული. ოჯახ, ძალიან კარგი. ძალიან კარგი. მოდით ასე მიუდექით ამას, ხო? მართალია წავიდა პიროვნება, მაგრამ სამაგიეროდ მოსახსენებლად კი არა და რა ქვია კაცო იმას. გასახსენებლად გაქვთ თქვენ აი ეს მომენტები, აი ეს ურთიერთობა, ეს სილამაზე, გრძნობების სილამაზე. ეხლა ნახეთ რას გირჩევთ მე თქვენ. თქვენ ხომ გინდათ რომ ამ პიროვნებამ დაგირეკოთ, ამ პიროვნებამ ნაბიჯი გადმოდგას, ხო? არ დაურეკოთ. არაფერი არ მოიმოქმედოთ. ეცადეთ მაქსიმალურად მოიშოროთ მასზე ფიქრები. ეცადეთ
მაქსიმალურად გაფანტოთ ეს ფიქრები თქვენი გონებიდან. გესმით? Რაც უფრო ჩაეჭიდებით აი ამ ფიქრებს, რაც უფრო მეტ ენერგიებს გაგზავნით მისკენ, მით უფრო შეიძლება გაჯიუტდეს ის პიროვნება და უფრო არ მოგაქციოთ ყურადღება. ამიტომ ჩემი რჩევა და ტაროს რჩევაც მოდით ასე ვთქვათ. მიაქციეთ საკუთარ თავს ყურადღება, კარგად ჩაიცვით, კარგად დაიხატეთ, მოიწესრიგეთ თავი, გაიმართეთ ბეჭებში, გაიღიმეთ ძალიან პოზიტიურად, ვითომ არც გქონიათ მასთან ურთიერთობა. გესმით? აი დაიკიდეთ როიტყვიან, დაიკიდეთ და აი ესე განაგრძეთ ცხოვრება. ეს ვარიანტი თქვენს შემთხვევაში არის იდეალური ვარიანტი. ორი მიმართულებით იმუშავებს. ერთი მიმართულებით, რომ თქვენ განთავისუფდებით აი ამ მკვლელი გრძნობებისგან, მკვლელი სული ამ სიტყვის მნიშვნელობით, იმიტომ ყველანაირი დეპრესია იწვევს სასტიკ დაავადებებს ორგანიზმში, ამიტომ გეშინოდეთ. მკვლელი ფიქრებისგან თქვენ განთავისუფლდებით და მეორე, ეს ადამიანი თქვენ დაგინახავთ, რომ მიუხედავად იმ დიდი სულიერი ტკივილისა, რომელიც მან მოგაყენათ და მშვენივრად კარგად იცის მან, გადმოდგავს ნაბიჯს. რატომ იცით? პატივმოყვარეობა გაიღვიძებს მასში და თავის თავს დაუწყებს ლაბარაკს, ნახე, მე რა გავუკეთე ამას და ის კიდევ როგორ ფორმაშია. და მოდი ერთი წავალ ვნახავ, ისევ გავაგრძელებ. თქვენ ისევ საინტერესო გახდებით, გესმით? მისთვის ისევ საინტერესო. აი ესეთი კი, ესეთი დეპრესიული და ესეთი ცრემლიანი, თქვენ აღარ ხართ მისთვის საინტერესო. უფრო საინტერესო გახდებით, თქვენ რომ აღდგებით ფეხზე, როგორც ფენიქსიდან, ისე ფენიქსის ფრინველი რომ აღდგება ფერფლისაგან. აი ისე რომ დაგინახავთ ფეხზე, დამდგარს და მხიარულს და საქმიანს, შრომისუნარიანს, ვიფიქრებს, ოჰო, ნახე ერთი ვერაფერი ვერ დავაკელი ამ ადამიანს მე. მოდი წავალ ერთი ისევ გავაგრძელებ ურთიერთობას. მაგრამ ნახეთ ახლა მესამე საკითხი კიდევ. გაწყობთ კი თქვენ ამ ადამიანთან ურთიერთობის გაგრძელება? როცა თქვენ ფეხზე დადგებით უკვე, როცა თქვენ გადალახავთ აი ამ მკვლელ ფიქრებს, როცა უკვე ზემოდან დაუწყებთ ყურებას ამ პიროვნებას, რაღაში გჭირდებათ მერე თქვენ ის პიროვნება? აღარ დაგჭირდებათ თქვენ. თქვენ მერე უკვე თავისუფლად შეძლებთ ამ პიროვნების, როიტყვიან, აი ტყვიასავით გაისვრით თქვენი ცხოვრებიდან. აღარც მოგესურვებათ მასთან ურთიერთობის გაგრძელება. ეს არის ფსიქოლოგების გავრცელებული მეთოდი და გააკეთეთ, აუცილებლად გააკეთეთ. ესე იგი, პირველი, რომ საკუთარი თავი გაძლიერდეს, განაგდეთ ეს ყველანაირი ფიქრები, თქვენგან გაწმინდეთ ეს გონება, იფიქრეთ პოზიტიურად, იფიქრეთ კარგად, მოიშორეთ ეს ფიქრები, მოიშორეთ და განიწყვეთ ძალიან პოზიტიურად, მოუარეთ თავს, ლამაზად ჩაიცვით, წადით თეატრში, კინოში, მეგობრებში, გაიცინეთ, გალაღდით. გესმით? თუ არ გეცინებათ, ლოყებზე აიწიეთ ეს ხელი და აწიეთ ეს ლოყები, რომ დაინახავთ სარკეში თქვენს პოზიტიურ სახეს და გაგეცინებათ. გესმით? თუ არ გეცინებათ, ხელოვნურად გაიცინეთ და მერე ნახეთ ჩვევაში გადავა ეს სიცილი და მერე მართლაც გაგეცინებათ. ეს არის ფსიქოლოგიურ მომენტებს გასწავლეთ, ხრიკებს, ასე ვთქვათ. ხო, მეორე ვარიანტი, რომ დააგდოთ აი ის მისწრაფვა, ის სწრაფვა და ის სურვილი, რასაც თქვენ იჩენთ ამ პიროვნების მიმართ. ანუ რა ხდება თქვენი ფიქრებით, რომელსაც აგზავნით მისკენ მენტალურად, თოკით, კარმული ძაფებით ეჭიდებით ამ ადამიანს, ეჭიდებით, ქაჩავთ თქვენკენ, ქაჩავთ და ამ დროს რა ხდება? ის ჯიუტდება და უფრო არ მოდის. ხომ გესმით? უფრო არ მოდის. მესამე ვარიანტი, როცა თქვენ ჩახსნით ამ კარმულ ძაფებს და აღარ დაიწყებთ ამ თოკების ქაჩვას და ძალით თქვენი მენტალური ფიქრებით ძალით მოზიდვას ამ პიროვნებისას, როიტყვიან მიუშვებ ნებაზე და უკვე ფორმაშიც რო ხართ და უკვე ხალისიანათაც რო იქნებთ თავს, მესამე საფეხური, თქვენ უკვე იმდენად გაძლიერებული იქნებით, აბსოლუტურად შეძლებთ გაკონტროლებას, თქვენი გრძნობების გაკონტროლებას და სიტუაციის გაკონტროლებას. გესმით? თქვენ აღმოჩნდებით არა მსხვერპლი,
არამედ მაყურებელი, რომელიც უყურებს აი ამ სიტუაციას. მას და თქვენ. Და თქვენ დაინახავთ თქვენს თავს, როგორ გაძლიერებული იქნებით. თქვენ აღარ მოგესურვებათ ამ პიროვნების დაბრუნება და განთავისუფლდებით მისგან სამუდამოდ. Თუნდაც რომ დაბრუნდეს, თუნდაც რომ კარები ჩამოგიღოთ, თქვენ მას აღარ მიიღებთ. ხო ხდებით? აი ეს იყოს როგორც თქვენი სულის წამალი, ისე მიიღეთ აი ეს ერთგვარი პრინციპ მეთოდი, ფსიქოლოგიური მეთოდი, ფსიქოლოგიური წამალი თქვენი სულისთვის, თქვენი გრძნობებისთვის. ესე იგი, ჩვენ დღეს ვისაუბრეთ ასე თემაზე. მიგატოვათ, გენატრებათ და ამ განცდებით იტანჯებით. რას გირჩევთ ტარო და ტაროსთან ერთად მეც. დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით, რომ მისმენდით, რომ მიყურებდით და ლაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ. ეს არის მადლიერება, აი ასე, ვირტუალურად. სხვა საშუალება აქ არ არსებობს, ვირტუალურად გამოხატეთ მადლიერება ტაროს მიმართ, ჩემს მიმართ, რომ ეს არის მოტივაციისთვის ძალიან კარგი და მნიშვნელოვანი ჩემთვის, რომ გავაგრძელო ესეთი მუშაობა თქვენთან ერთად და ტაროს არხისთვის არის მნიშვნელოვანი YouTube-ი ძალიან აფასებს, აი ამ ლაიქებს ვიდეოზე, ესეთი მაყურებლების მხრიდან ამ მოწონებების რაოდენობას. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი, რომელიმე აპლიკაციაში, WhatsApp-ი, Viber-ი, Skype-ი, Messenger-ი, რომელიც გაწყობთ და თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენსავე დასახელებულ თემაზე, რაც გაინტერესებთ, როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ, წახვიდეთ თუ დარჩეთ, დატოვოთ თუ გაუშვათ და ასე და ასე შემდეგ, თქვენსავე დასმულ შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ხომ გესმით, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თანამედროვე ადამიანს უკვე ვეღარ უმუშავებს ის ქვეცნობიერი მესამე თვალი, იმდენად ვართ ჩვენ გათიშულები სამყაროდან. გესმით? ამიტომ უნდა ილოცოთ, მედიტაციები ჩაატაროთ, სამყაროსთან დაახლოვდეთ, რომ ეს განვითარდეს, ეს მესამე თვალი და ეს შეგრძნებები. და ამის გამო, რომ არ არის განვითარებული სათანადო დონეზე, ჩვენ ვიყენებთ ტაროს, რომელიც გვეხმარება რაღაც რაღაცეებში გარკვევას. თუ როგორ მოვიქცეთ და რანაირად მოვიქცეთ, რანაბიჯები გადავდგათ. ასეთნაირად დროებით მინდა დაგემშვიდობოთ, მინდა გისურვოთ წარმატება, ჯანმრთელობა, ღვთისმფარველობა და ბედნიერი დღეები გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.